ხობის მუნიციპალიტეტის სოფელ პირველ მაისში საპროტესტო აქცია გაიმართა ადგილობრივების სოფლის გზის რეაბილიტაციას ითხოვენ. უკვე რამდენიმე წელია ყურადღებას არავინ გვაქცევს, რამდენი ხელისუფლება შეიცვალა, იმდენიც სრულ დაპირებები იყო. ვითხოვთ გზის შეკეთებას წინააღმდეგ შემთხვევაში მიმართავთ პროტესტის უკიდურეს ზომებს, აცხადებენ პირველი მაისის მკვიდრები. ადგილზე პოლიციის თანამშრომლები და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები იყვნენ. მობილიზებული მოსახლეობა აცხადებს, რომ ისინი თუ უახლოეს მომავალში არ მიიღებენ კონკრეტულ დაპირებას გზის რეაბილიტაციო სამუშაოებზე, გეგმავენ ფართო მასშტაბიანი საპროტესტო აქციების ჩატარებას. ოთხი ხელისუფლება გამოიცვალეთ ხო უკვე მეოთხე ხელისუფლება? ყოველ არჩევნებზე მოვა, იყო, არის და ალბათ რომ მოვა ისე სიტყვის, რომ გავაკეთებ ყოველ შემოდგომაზე არჩევნებია, გავაკეთებ გაზაფხულზე, მოვა ზაფხული დაყრიან ხრეშს. Miasor moasorobene ertveshi isavle igive mdgomareoba. Damouvali situatsia ver davdivart. Da ager gamgebeli qola sheklepelia da gveunebia gaketseba, rodis gaketseba. 10 tselia chuni gauketevelia gza. Ager qola gogoebidgana da qola imotkhovnelze vart. Gza gaketses. Informirebuli tsavar da vitsi sakhmitsvleloba rogor khteba da ranairad, magram ubralo droshi vart shezgudulebi ese chkara ar khteba am khela gzis gaketeba. Es ari 4 kilometriani monakvet. Es ari dziritadi shemakavshirebeli gza khobisa da zugdi dis garkveuli soplebis. Amitom iqo amaze saubari, chamosuli iqo komisia gzebis sagzao samartvelodan, monatsemebi agebulia ubralo chotakhnit gadaido.